მთავრობის დახურული სხდომა თბილისში შეხვედრიდან გამოსული მთავრობის წევრები ამბობენ, რომ მათ დასაქმებაზე იმსჯელეს. ახალმა პრემიერ მინისტრმა კოლეგებს იმ პრობლემისადმი მეტი ყურადღების გამოჩენისკენ მოუწოდა. მერაბიშვილი მთავრობის მთავარ მიზნად მეტი სამუშაო ადგილის შექმნას ასახელებს. სხდომაზე ზურაბ ჭიაბერაშვილმა ჯანდაცვის სამინისტრო სოციალური მომსახურების მეშვეობით აღწერის ჩატარებასა და სამუშაოს მაძიებელთა ბაზის შექმნაზე ისაუბრა და პრემიერს როგორც პუნქტიანი სამოქმედო გეგმა გააცნო. დაახლოებით საერთაშორისო სტანდარტ ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი არის უმუშევრობა. ჩვენ ახლა ველოდებით თქვენგან კონკრეტულ ნაბიჯებს, თუ როგორ ვაპირებთ გადავჭრათ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები ჩვენი მოქალაქეებისათვის. ჩვენი ამოცანაა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს მეშვეობით ვახდინოთ აღწერა და შევქმნათ სამუშაოს მაძიებელთა მონაცემთა ბაზა, რომელსაც დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატს გადავცემთ და ის უკვე გააკეთებს შემდგომ ანალიზს, როგორც ბატონო მინისტრმა მოგახსენათ.